კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა. განსახილველ საკითხებში დაგვემატა ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსში ცვლილება პირველი მოსმენით. 26 საკითხად საქართველოს სისხლისამართლის კოდექსში ცვლილება მეორე მოსმენით, 27 საკითხად კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, 30 საკითხად საჯარო სამსახურის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, 36 საკითხად უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტი მეორე მოსმენით, 38 საკითხი გენდერული თანასწორობის შესახებ კანონში ცვლილების პაკეტი მეორე მოსმენით. რაც შეეხება ახალ საკანონმდებლო ინიციატივებს, წარმოდგენილი არის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასაცილო შეთანხმების ნომერ მეორე ცვლილების წერილს შეთანხმება. საფინანსო წამყვანი დარგობრივი, რეგიონული და საგარეო სავალდებულო დასკვნისთვის. იბატონო, საორგანიზაციო საკითხები არ გვაქვს, გადავიმლაცოთ სხდომათა დარბაზში, ბიუროს სხდომა დახურულია.